მე ვარ ალექსანდრე ლეონიძე, 6 წლის. ვსწავლობ ბათუმის მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და ხატვა. მე ვთამაშობ ბათუმის სიტიში. მე ვთამაშობ მარჯვენა მცველის პოზიციაზე. ადრე ვიყავი მეკარე, მერე გავხდი მცველი. მცველი კი ვარ, მაგრამ გოლებიც გაგვაქვს. უკვე მაქვს გატანილი 50 გოლი. ერთი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. მას თავით ავხტი და დავარწყი და შტანგა გოლი გავიტანე. დაცვაში მქონია გამორჩეული მომენტები. ცალიერი კარში დაგვირტყეს ბურთი. მე მოვასწარი და ბურთი გამოვიტანე ცალიერი კარებიდან. ჩემი საყვარელი გუნდია რეალ მადრიდი. საყვარელი ფეხბურთელია რონალდო. როცა გავიზრდები, მინდა გამოვიდე რონალდო. ჩემი მწვრთნელია ლუკა გურგენიძე. ის არის მხიარული და მაგრად თამაშობს ფეხბურთს. მაგრამ მე უკეთესად ვთამაშობ მაინც. მაქვს ერთი ფორმა, რომელიც არის თეთრი და აწერია 7 ნომერი. მინდა მქონდეს იასამნისფერი ფორმა 7 ნომრით. ჩემს კარიერას დავიწყებდი ბათუმის დინამოში და მერე გადავიდოდი რეალ მადრიდში. კარიერას დავასრულებ 39 წლის ასაკში და მერე გავხდები კბილის ექიმი. ასევე ძალიან მიყვარს ხატვა და ხატვა ავისწავლე ჩემით. მე ვიცი ხატვა კატის, ადამიანის, დათვის და გემის. ჩემი საყვარელი ფერია სტაფილოსფერი. ჩემთვის კომფორტულია ფანქრებით ხატვა. ჩემ ნახატების გამოფრენა არ მქონია, მაგრამ ახლა მინდა მოვაწყო. მე ერთხელ გავყიდე ჩემი ნახატები. ეს ნახატი გაიყიდა 6 ლარად. ამ ნახატზე იხატა ნამდვილი ადამიანი. უკვე ჩემი ნახატები ღირს 10 ლარი. ბევრი ფული რომ მქონდეს, ვიყიდიდი სახლს და მანქანას. მე მექნება სამსართულიანი სახლი და ლურჯი BMW. ჩემი სკოლა მიყვარს, იმიტომ რომ კარგი მასწავლებელი მყავს და კარგი კლასელები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია გაბრიელა დუმბაძე. ყველაზე ცელკეა ლილე ხიმშიაშვილი. ყველაზე მშვიდია ლილე წითელაძე. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი. ჩემი საყვარელი მასწავლებელია მადონა ფუტკარაძე. იმიტომ რომ მშვიდია და მხიარული. ჩემი საყვარელი საგანია ინგლისური. ინგლისურის გარდა კიდე მინდა ვიცოდე იტალიური. ახლა მინდა ვიყო 7 წლის, იმიტომ რომ 7 ციფრი მიყვარს. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. სახლში ვცხოვრობ ჩემი და მე, მამა, დედა, ბებია, ბაბუა და ერთი კატა მყავს სახლში. ჩემი და არის 7 წლის და ჰქვია მელანო. მელანო არის ლამაზი, მშვიდი და ხანდახან მაბრაზებს. ჩემი ძმა არის 3 წლის და ჰქვია დემეტრი. დემეტრი არის მშვიდი, ჭკვიანი და მჭამელი. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი აზრით მელანო რომ გაიზრდება გამოვა მხატვარი და დემეტრე რომ გაიზრდება გამოვა ფეხბურთელი. მამიკო არის ემპათიური და მამაცი და სულ მეთამაშება. დედიკო არის ლამაზი, მშვიდი და საყვარელი. აკეთებს გემრიელ საჭმელებს. ჩემი საყვარელი საჭმელია ხორცმწვარი კვერცხი. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია დედაენა. ჯადოსნური ჩოხი რომ მქონდეს მექნებოდა ტელეფონების ქარხანა. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ესპანეთში. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა: რატო ვარ კარგი ბიჭი? ჩემი აზრით კარგი ბიჭი იმიტომ ვარ, რომ სკოლაში ხუთიანებს ვიღებ ყოველ დღე. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას: მისი სახელი რო არ ერქვას რა ერქმეოდა? მე მაგალითად ალექსანდრე რო არ მერქვას მერქმეოდა ილია. ბედნიერება არის ტელეფონს რომ აჩუქებენ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.